არასამთავრობო ორგანიზაციამ საქართველოს ქალები მშვიდობისა და სიცოცხლისათვის ამერიკული დონორი ორგანიზაციის დახმარებით ტყიბულის მუნიციპალიტეტში საქველმოქმედო აქცია ჩაატარა. აქციის ფარგლებში უნარშეზღუდულ ადამიანებს, რომელთაც დამოუკიდებლად გადაადგილება უჭირთ, საჩუქრად ინვალიდის სავარძლები გადაეცათ. ეტლები მათი ოჯახის წევრებს რაიონული ორგანიზაციის ხელმძღვანელმა მაკა ბაქრაძემ და ტყიბულის მუნიციპალიტეტის გამგებელმა რობინზონ გვინეტაძემ გადასცეს. ორგანიზაცია საქართველოს ქალები მშვიდობისა და სიცოცხლისათვის უკვე 2000 წელია საქველმოქმედო საქმიანობას ეწევა და ის სოციალურად დაუცველ და უნარშეზღუდულ ადამიანებს ეხმარება. არასამთავრობო ორგანიზაცია ქალების მშვიდობისა და სიცოცხლისათვის 20 წელს განმავლობაში ატარებს ანალოგიურ აქციებს, ხმარებით უნარშეზღუდულებს, სოციალურად დაუცველებს. დღეს ჩამოვიდა ჩვენთან 11 ეტლი, ამ 11 ეტლის დავეხმაროთ თავისთავად და სიცოცხლე დაუბრუნდეთ და სიცოცხლის ხალისი დაუბრუნდეთ ადამიანებს. მინდა ვთქვა, რომ ეს არასამთავრობო ორგანიზაცია, რომლის ხელმძღვანელიც არის მაია კვეზერელი კოპაძე, ძალიან აქტიურად იყო ჩართული მოქალაქეების დახმარებისთვის და აი ამ ხალბატონის ხელმძღვანელებს უკვე დღესდღეობით განაგრძობს ისევ აქტიურ მოქმედებას, ფუნქციონირებას და ვცდილობთ, რომ ჩვენც უკვე რაიონული ორგანიზაციის წარმომადგენელი მეთავად ყველანაირად დავეხმაროთ, დაუდგეთ გვერდით ადამიანებს და სოციალურად, რა თქმა უნდა, პირველ რიგში აქცენტი არის სოციალურად დაუცველ ადამიანებზე გაკეთებული და შესაბამისად კიდევ არის ჩამოსასვლელი რამოდენიმე მეტრი და კიდევ არის ამ სურვილები და კიდევ შევძლებთ მათ დახმარებას. დიაბეტიანი, განგრენა აქვს, მოჭრეს ხერხი და ძალიან დიდი მადლობელი ვარ, ძალიან დიდი, არ ვიცი, ძალიან დამეხმარე. ამის ყიდვის საშუალება ნამდვილად არ გქონდა.